მეგობრებო, ესეთი აქტიური კროსოვერი გამოვიწერე, ეს არის პასიური კროსოვერი დინამიკებისთვის. ხოლო ბას ბოჭკისთვის მინდოდა კროსოვერი და მოკლედ გადავწყვიტე და შევჯერდი აი ასეთ აქტიურ კროსოვერზე, რომელიც 12 ვოლტზე მუშაობს, ოპერაციული სისტემა არის 5532p. წაართმევს მაღალ სიგნალს, დატოვებს დაბალ სიგნალს და აგერ ვოლუმებით შედის მერე გამაძლიერებელში, ესე გოხდათ. ეხა ჩართული მაქვს მუსიკა, მოდი ეხა მოგასმენინებთ მუსიკა კროსოვერის გარეშე. აქ ორი ინპუთი მაქვს გაკეთებული გამაძლიერებელზე. მუსიკა გამოილია, გადავახვიოთ. მოკლედ ეგეთი ხმა აქვს. ახლა გავატაროთ ჩვენს low pass filter-ში. აი ესეთი. ეხლა ავუწიოთ ხმა. დაბალი სიხშირეები მოდის, ისევ მუსიკა გვმტყუნობს, გადავახვიოთ. ეხლა უზარმაზარი ხმა უნდა იყოს, მაგრამ მოდის მხოლოდ და მხოლოდ გრუხუნი. მე მგონი ძალიან კარგი რამეა. დავაბრუნოთ. აი რა მხელაზე გაფილტრა და წაართვა მაღალი სიხშირეები. აი ესეთი რამე არის. აბა ეხა ამის ვიდეოს დავდებ, ჩავაშენებ უსილიტელში, გამაძლიერებელში ჩავაშენებ და ვნახოთ აბა რა როგორ იმუშავებს დიდ ბასავიგებზე.